პატივცემულო ჟიურის წევრებო და პატივცემულო ტელემაყურებლებო, მე მინდა გითხრათ, რომ მე ეხლა უნდა გამოვაცხადო ერთი ძალიან ულამაზესი და ძალიან ნიჭიერი გოგო, ჩვენი გუნდის წევრი, თელავის თეატრის მსახიობი, მიხოს და მაროს მსახიობი მარიამ მაისურაძე. ჯარჯობთ ტახტის მიტოვება. გამარჯობა. გამარჯობა, მარიამ. გამარჯობა. როგორ გიკითხოთ? კარგად, თქვენ? კარგად ვარ. ჯანმრთელად და ბედნიერად. ასე არის ჩვენი ჟიურის წევრებიც და რა თქმა უნდა ჩვენი ტელემაყურებლებიც კარგად არიან. რა მოგიყვარა ადამიან ჯენა? რატო გადაწყვიტე რომ გამოსულიყავ? მინდა რომ ვითამაშო. <laughs> ძალიან კარგი. შეავსეთ? შევავსე. ანკეტა. კარგად, გულისყურით. გულისყურით. გულისყურით შევსებული ანკეტის მოსმენა მინდა. მე ბოლო რას წავიკითხე ძალიან მომეწონა, ბოლოდან დავიწყებ. აბა, რაო? აჰა. ერთი წინადადებით მოისყიდეო წამყვანი, ეს არ მომეწონა წამყვანის მოსყიდვის ამბავი. მე მომეწონა მხოლოდ და მხოლოდ ორ ნახადი ჭაჭა მაქვს ჩამოტანილიო. ჰა? ეს კარგი ამბავია. კიდე რა ასე კიდე სქესიო და კახელიო. აი ეს მოკლედ. კახელი არის სქესი. კახელი. და ასაკი ნახეთ როგორ მიწერია. აა. წლის ვარ. არ წერია, ანუ აი ესეა რა. რამდენი წლის? მე ვიფიქრე რაღაც დაწერა და წაშალე და თურმე ასაკია. ასაკია ეგ. ეს არის დაწერილი. საინტერესოა, მაინც გამოცანად რჩება რამდენი წლის. ეგ არის, იმიტომ რომ ქალებს არ ეკითხებიან ამბავი. ხო, ნუ ეგეც არის მართალია. კიდე რამდენი? რა ბუჩქა. რომელი ენა იციოდა ინგლისური და ის. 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 არა, ის კარგი ენაა ზოგადად, მაგრამ ინგლისური და გურჯაანული. და ის არის გურჯაანული. გურჯაანული ყოფილა ის. კი. ა გურჯაანიდან. მე გურჯაანიდან ხარ? აბა, არა. თელავიო ასე ხო, როგორ უყვარდი მარიამს რა კვლაზე მარიამ, დავიწყოთ? დავიწყოთ. დავიწყოთ. მზადა ხარ? დიახ. ძალიან კარგი. შორის ნერვიულობ. ნერვიულობ? რატო? არ არის სანერვიულო არაფერი. არაფერი არა გაქვს სანერვიულო? წაიკითხე რაც გიწერია. კითხვა კარგი იცი, ლამაზი გოგო ხარ და ნიჭიერი მსახიობი. მეტი რა ვიცი ახლა. მოემზადო ჟიური. თამაშობს მარიამ მაისურაძე 1 2 და 3. რაღაცნაირად უცნაური ხასიათი მაქვს და ყველაფერი მიხარია წინასწარ. ძალიან დიდი მადლობა ამ 400 ლარზე. კარგია! კარგია, გილოცავთ. მარიამ 50 ლარი მოიგებს. მართლა კარგი. მადლობა. კარგია, იმიტომ ახლა როცა მსახიობი არის, მსახიობი თამაშობს კიდე. მერე всё მორჩა ეხლა მიეცით 400 ლარი და დაამთავრე. 400 ლარზე. რატო შეიძლება 400 ლარი 1000 იგებს მაგალითად. თქვა ეს. ან 1000 რა ეხლა ღორი ხო არ ვარ. მოემზადეთ. მზად ვარ. მარიამ. მომთხოვ მე. აგრძელებთ. ვაგრძელებთ, დიახ. თამაში არის 100 ლარზე 1 2 და 3. გამარჯობა, მე მარიამი ვარ, ქალბატონო ლალი, ხო იცით, რომ ყველაფერი უფლის ნებაა და ჯერ კიდე გასათხოვარი ვარ. ვერასოდეს ვერ გავყვები ცოლად გურჯაანელს. ბატონო მახო, თქვენ არა ხართ ხო გურჯაანელი? არა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. 100 ლარი. კარგად მიდიხარ მარიამ. დაარჩი 20. კარგად მიდიხარ მარიამ. გადავიდეთ 200 ლარზე. გადავიდეთ 200 ლარზე. მოემზადეთ. სხვათა შორის არც მე არ ვარ გურჯაანელი. გადაეცი, მე პირდაპირ ვერ ვატყვი, შენ გადა. ხო, მაგრამ მე რო გეგონეთ გურჯაანელი? აი. ხო და მითო გამეხადა და მითო გავამხილე, ახლა რო არც მე არა ვარ გურჯაანელი. კობა. ისეთი კითხვა დაუსვი, ამას ვერ გაპატიმს ვერაფერს. ამიტომ ვერავინ არა, ვერც ერთი თელაველი. ვერც ერთი თელაველი. კი ბატონო. კარგი, მარიამ, გადავიდეთ? გადავიდეთ. დიახ. თამაში არის 200 ლარზე. 1 2 და 3. მამაჩემმა შენი გათხოვების შემთხვევაში სიძეს სახლს უქნიო, ვაიმე ოღონდ იყოს და მანქანას მე ვამატებ. არ გეგონოთ ეხლა რომ გათხოვება მიჭირს, კაცს უბრალოდ მიწევს უკვე და ხო ხვდებით. ტყუილია თელაველები გურჯაანელებს ვერ იტანენო. ხმას თუ არ ამოიღებს გურჯაანელი და არ ისუნთქებს, მე მაგალითად არანაირი პრობლემა არა მაქვს. კარგია, კარგია, კარგია. არ ამოიღებს და არ ისუნთქებს. ძალიან კარგი და ბოროტი ხუმრობა. ხო, ცოტა. მე ასე ვფიქრობ. ცოტა ბოროტი. მე ასე ვფიქრობ, რომ გურჯანელები მოვლენ, კასტინგი არის. კი. ეხლა ცოტა ხანში გურჯანელი და მერე თელაველებზე იქნება სასწაული. ამბავი. და მერე იტყვიან, რომ ჩვენ დავიწყეთ, ხო? ვიწევ დუელში გურჯაანელებს. კი ბატონო. მარიამ 100 წელშია ჩვენ მოვიგეთ 200 ლარი. დიახ. გილოცავ. მადლობა. ახლა უნდა გკითხოთ მე მაინც. აგრძელებ თუ არ აგრძელებ? კი, ვაგრძელებ. კი ბატონო, მოემზადეთ. თამაში არის 400 ლარზე. 1 2 და 3. სადაქალოში ყველაზე ნაზი ვარ. კანჭის მენიუს შემდეგ 25 ხინკალზე მეტს ვეღარ ვჭამ, მიკეტავს მერე უკვე. ბატონო კობა, არაჩვეულებრივად გამოიყურებით, მართლა. კარგით, გადავიდეთ სხვა ხუმრობებზე. ძალიან მორწმუნე ოჯახში მცხოვრებ. კარგი იყო. მხოლოდ იტმინა და ამოხეთქა. არა თან აი გეფიცელ წვრილად მივხვდი თან გუმანით რომ ასე გადავიდოდა, მაგრამ ისე საყვარლად მითხრა. კაი, გადავიდეთ. ანუ კარგი მსახიობი რო რა თქმა უნდა. აბა რა. ძალიან კარგი. 400 ლარი მარიამ. მე ახლა იმდენს ვაქებ მარიამს. რომ შეიძლება წეღან 100 ლარი რომ მოიგო. ახო შენ გურჯაანიდან ხო ის თავიდან მათრანიო და მერე ჩემზე იყო. კი ბატონო. კი ბატონო. 400 ლარი მოიგეთ. აუ. ახლა უნდა გადაწყვიტოთ. აუ, რო ვთქვი, რომ ღორი ხო არ ვარ მეთქი. არა, ჩვენ შეგვიძლია ისედაც წაიკითხოთ, მოგცეთ მაგის საშუალება რომ წაიკითხოთ ეს ამბავი. კაი, ვაგრძელებ. ვაგრძელებ. აგრძელებ. ტანში ამ გადაწყვეტილებას თამაში არის 1000 ლარზე. მოემზადო იქნებ რა ფიქრდი? არა, რაც არის, არის, ვაგრძელებ. 400 ლარი კარგი ფულია, რა გვინდა? ხო, მერე გვეწყინება და ყველას. მერე ეხლა რო ბევრი რამდენი ბევრი გაქვს? რაოდენობა? კი, ბევრი მარტო. ბევრი გაქვს? მოემზადეთ. თამაში ძალიან დაიძაბა სიტუაცია. თამაში არის 1000 ლარზე თამაშობს მარიამ მაისურაძე. 1 2 და 3. ძალიან მიყვარს შინაური ცხოველები, ხბო, გოჭი, წიწილი კეცზე და ასე შემდეგ. მორწმუნე ოჯახში ვცხოვრობ, ცრურწმენების და გურჯაანელების ჩვენ არ გვჯერა. სხვათა შორის რომ იცოდეთ, ცოდვილი თელაველები გარდაცვალების შემდეგ გურჯაანში ხვდებიან. იმ დღეს ჩემი დაქალი მეუბნება, რაღაც შენი საქციელი არ მომწონს, ამეშალა ნერვები. მეთქი ეხლა ამას გავგლეჯავ შუაზე, მერე გადავხედე კაცო, მეზობლის 40-ზე ვიყავი თამადა და ნუ არ გამოდიოდა რა. სხვათა შორის მართლა გემრიელ საჭმელებს ვაკეთებ. ოჯახში სულ ჩხუბი მოსდით, არა შენ გასინჯე პირველმა, არა შენ გასინჯე პირველმა. თავისუფალ დროს ვხატავ, უბრალოდ არ ვიცი როგორ ვხატავ, იმიტომ რომ თავისუფალი დრო საერთოდ არ მაქვს. ისე ბატონო მალხაზ, რას ფიქრობთ, ამერიკის არჩევნების შემდეგ ტრამპისკენ ხომ არ წავა საქმე? მალხაზ! ტრამპისკენ წავიდა საქმე, აბა რა? ტრამპისკენ. კი ბატონო, ტანში დავუბრუნდეთ მარიამი, რომელმაც მოიგო 1000 ლარი! მადლობა დიდი. კარგი იყო, ესეც კარგი ხუმრობა იყო. ხო არ წაგვიკითხავდი კიდე? კი, წავიკითხავ. მე მანამდე ფულს გამოვიტან ბანკიდან. მე და ქალბატონი ლალი ძალიან ვგავართ ერთმანეთს. თქვენსავით ერთი ვიდეო მეც მაქვს ვირთან ერთად გადაღებული. თან ეს სიმაღლე რაც მაქვს, ვერ დამიკარგავთ. ისე გამიგონია ვიღაცებისგან, რომ კახელები პირდაპირები და აგრესიულები არიანო. ტყუილია ხალხო. აი ხო, ვინც ეგ თქვა რა, არ უნდა გაუჩეჩქოთ აუ პირი. საჭმელებიდან მიყვარს კარბონარა ცეზარი, ტირამისუ და ასეთი სისულელეები არა. წვადი, ჯიგარი კეცზე და ასე შემდეგ. ქალბატონო ლალი, ორნახადი ჭაჭა მაქვს, გადაცემის მერე ჩავოფილოთ. კარგია, კარგია. დიდი მადლობა მარიამ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, კარგად თამაშისთვის, გახალისებისთვის და ჩვენ ისედაც ტრამპისკენ მივდიოდით. რა თქმა უნდა, თელავის თეატრი ჩვენი საყვარელი თეატრია და თელავის თეატრიდანაც ველოდებით მსახიობებს. გაიხარეთ, დიდი მადლობა მარიამ. მადლობა ნახვამდის. გავაცილოთ. ძალიან კარგი გადაცემაა, გააცინე და მოიგე. მე მოვიგე 1000 ლარი და ძალიან ბედნიერი ვარ. ყველას ვურჩევ, მობრძანდით, გააცინეთ და მოიგეთ.